გამარჯობა მეგობრებო. როგორ ხართ? აბა შემომიერთდით. კრისტალიკაც ჩვენთან არის. ორივე გერთობით პირდაპირ ეთერში. დავრყუი ამ ოDROEBA კრისტალს 17 ხარ. আবারקור ხარ შე მომიერცდით შე მომიერცდით გამდენი ხანია ლაივი არ ჩამირთავს keşmit chemikhma dress સ્વાட்சურს ძალიან ბევრ ადამიანმა მითხრა რომ დავიკარგე さട് დავიკარგე მოდა ჩავტა ლაივი აა რომ მოგიკითხოთ ა ესა სულ ესა სულ ლაივებს ვერ ვაკეთებ ხოლმე, იმიტომ რომ ა სამსახური ისევ განვაგრძე. ვიან მოდივარ სახლში. და ესე საუბროდ დრო, ესე აი სარო დაჯდე და ისაუბრო, ნაკლებად მაქვს ხოლმე. იმიტომ რომ ა სამსახურიდან რომ ხოლმე რა უნდა მოწესრიგდე, რაღაც ჭამო, რაღაც და ისვენო და მე როგორ გიძინებდა. მე სლაივების თვის ეს დედა და არ სალი ხომ იცი ახლა დღეს ვისვენებდი. აი ასე თქვა დასვენების დღე ავიღე. აა ისევ მოვიყევი დასვენების დღე ავიღე და მე ორი მიდიოდი. აა ბამისტერ ვალენტინზე. აა და ისე გამოვიდა ხო დასვენებული ვარ და თანგერთობით. ხო, კატა ისევ ჩვენთან არის. эм, да, champs моего персоната цаикона в Америке, но м ვერ მოახერხა ა და ისევ მე დამიტოვა. Так лет, ისევ окари. А როგორ харо, ძალიან კარგად, ძალიან დიდი მადლობა. Я ха rato chatirtot da tan ratsunda gitxrat. სალია, ბევრი წერილი მივიღე. აი, აუარება წერილი მივიღე ხათ დღეს. წერილი რა, ესე გამოხმაურება. აი, კიდე არც ერთი ვალენტინი არ მომეწა. ესე იგი, ამ ვალენტინებსე მომწერეს, აი, რა ვიც რეები არ მომწერა ხალხმა. აა, რეაქციებს ნახეთ, ხო? აა, ხოთა ნახეთ, ხა როგორი რაღაცა არის, 300-დან დაკავშირებით მინდა რაღაც საזה ვისაუბრო. აა. ყველა ვინც fart ჩვენ როგორიებიც fart чвен могцондэс чвени тави. Хоссям. Ме рогорицвар. Вигаца შეიძლება армоцондэс чემი, равицит ма, сахет, вали, хм, къури, магра ме момцондэс чემი тави. Аса онда иყოт ткуенц. Нишнелობა араакс, рогор гамовиқуреб. Тавари арис чвен могвецонэс чвени тави. Залия бэврий адамяни, залия бэврий адамяни арис, ай ა გემონეປະზე ხომ დებენ არ დაოპენო ზოგადად და ეს სილამაზიც ახખმაც ხო ინდივიდუალურია მაგრამ აი ჩემი ახქმიც ესე რომ შემიხედავს აი ძალიან მაგარია და ფიზიკურად კარგად გამოიყურება^{(თინთა გოგო^{(თინთა ბიჭი და საერთოდ არავთ თავიანთ თავის დაფასებანო პირიქით აქვთ როგორი რაღაც ციც მგონია თუ არ ადიან კარგები არ არიან ლამაზები არ არიან სასურველები ძალიან ბევრ გოგოს ჭირს მსგავსი რაღაც რა აი შეხედავთ ანგელოზივით გოგოა, მაგრამ თვითშეფასება ძალიან დაბალი აქვს. და ამაზე ხალხი მუშაობენ სადარ დადიან, რომ თვითშეფასება აიმაღლონ და მოეწონოთ საკუთარი თავი და აა ყო არ ნიშნავს, რომ რაღაც ყოლა უნდა იყოს რაღაც პრინცესა ან პრინცი. აა ყოველთვის ჩვენი რაღაც სტანდარტი გვაქვს და ჩვენ როც სარგეს ჩავიხედები თავში, რომ ჩვენ მოგწონდეს ჩვენი თავი. აა ხოი ხასიათიცა რომ ნა აშენ მომწონა ვიღაც ამ თქვა. აა ასე რომ ვიღაც ადამიანები თუ გამოდიან თუნდაც სილამაზის კონკურსებზე და ჩვენ არ მოგუწონს. ან თქვენ არ მოგწონთ. აა მე ორი მხრიდან და შეხედოთ. აა შეიძლება ვიღაცას რა ვიცი ანჯენა ჯოლი არ მოეწონოს და ვრეთფიტი ხო? აა ანუ ყველაფერი ინდივიდუალურია, მაგრამ წარმოიდგინე მეორე კუთხით შეხედეთ. შეიძლება თქვენის ადამიანები ვიზუალურად საერთოდ არ მოგეწონოთ, მაგრამ ნახეთ. ჯერ ანუ ეს არის, რომ ადამიანის ვიზუალური კუთხით გაკრიტიკება, რაღაც ისეთი არის, ხო? მიუღებელია. არავინ არავინ არ უნდა გააკრიტიკოს, მაგრამ ჩემს ახალ სილამაზის კონკურსზე რო გამოდიხარ, აა თუნდაც აი მე რო პრაიმハウスში შევედი, მე გათვიცნობიერებული მქონდა, რომ ხალხი ჩემზე საუბარს დაიწყებდა, იტყოდნენ ეს გოგო კარგია, სუდია რა ამ გოგოს ეს კარგი აქვს, ეს ცუდი აქვს. ანუ მე ეს გათვიცნობიერებული მქონდა თავდაუდოდ კონკურსებზე რომ გამოდიან, გინდა სილამაზის იყოს, გინდა მუსიკალური. აა ის თვითონ უკვე კრიტიკისთვის მზად უნდა იყოს, რომ ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არ მოეწონება. ჩემი ჩემი ხედვით ეს კონკურსებში მონაწილე ხალხიც თალკე არის, თალკე განिसाძღრება და ის ჩაუბლებრი ინდივიდუალური ადამიანები თალკე. ჩაუბლებრი ინდივიდუალური ადამიანის საერთოდ არავის აზრი არ მაინტერესებს. მე ვიღაცას ველამაზები, ჩემი ხასიათი მოწონს, არ მოწონს, იმიტომ რომ თავარია მე მომწონდეს ჩემი ხასიათი, თავარია მე მომწონდეს ჩემი ვიზუალი და ასე და თქვენც ესე უნდა იყოთ. მაგრამ, ოდესაც კონკურსში გადიან ადამიანები, იქ რა თქმა უნდა ხა შეფასება ხდება, ხო? მუსიკალურად, ვიზუალურად, მაგრამ ოდესაც კონკურსი არის მუსიკალური და ვიზუალს შეფასებ, ეს არ არის სწორი. эх, это его мистер Валентини, хо? аг, аравнелис силамазис критериუმებით არჩევ არ ყოფილა, უბრალოდ ეს იყო мистер Валентини. эм, გამოვიდნენ ადამიანები, ხო? эხა თქვენ რომ წერთ, ай ამდენი ადამიანები, ამდენი ადამიანები რომ წერთ, ай, эм, რავი, 1000 რაღაცას რომ წერთ, ай ნახეთ როგორ უნდა შეხედოთ. ყველას მოსეწონე ყველა ვერ იქნება. ა მაგრამ, ანუ ამ ადამიანებს აქვთ Twitch-ფასება, რომ გამოვიდნენ კონკურსზე. ანუ ვიღაც ანგელოზები დადიან ჩვენი გადმოსახედით და Twitch-ფასება რა აქვთ? ამ ადამიანებს ადამიანები სარკეში რო იყურებიან, მოსწონთ თავიანთი-თავი და ამაზე კარგი ხალხო რა არის? რომ ეს ხარ იყო რაღაც ესეთი კონკურსი, რომ ვაიმე, ხუირი ესეთი უნდა გქონდეს და თვალის ეს სტანდარტში უნდა ჯდებოდე. ადამიანები გამოვიდნენ, მოსწონთ თავიანთი-თავი სარკეში რო იყურებიან და ვсё. ანუ გამოიტანეს თავისე რაღაც, ხო? ამ კუთხით უნდა შეხედოთ. და არა, in კუთხით ეს ესეთია ეს დაბალი ეს მაღალი ეს მსუქანი, ამაზღიპი, ამასის. გავიგეთ. აი, მეტყོ་ რა მاينც არ შეიძლება. ხო? ეს მინდოდა მეთქვა. ყოველთვის, იმიტომ რომ დავიწყენი წერა ადამიანებზე. აა ესე პასუხის რაღაცას რომ წერდნენ და გადაწყვეტდა რომ ლაივი ჩაწერ და ყოველას გითხრათ, რომ თუ ვიზუალი არ მოგწონთ იმ ადამიანებს, ვქონდათ Twitch შეფასება საკუთარი, თავის საკუთარი თავზე მოსწონთ სარკეში, როდესაც იყურებდით და ამაზე კარგი არაფერი არ არის. აა, აბა ეხა კომენტარები თავടുതერებდა ყველა პერიოდ ნამდვილად. ამასაც გამოიყურებიან კრიტიკით არა, მაგრამ ჩვენი აზრი უნდა დავაფიქსიროთ რა კი ესე ვიღაცას მოეწონა, ვიღაც არა. ხო. აა მე ხაზუსტად ვიცოდი პრაიმჰაუსში რომ შევიდოდი, მ ვიღაცები გამაკრიტიკებდნენ და აი ამ ხელასი ყოველდღე დამამსახურა ძალიან მიხარია, მაგრამ იმისთვისაც მsad ვიყავი რომ არავის არ მოწონებოდი, საერთოდ არავის არ მოწონებოდი. ანუ ისე შევედი პროექტში რომ დათვიცნობიერებული მქონდა ის რომ ჩემ მე მე უნდა ყოფილიყავი انا, თავიდან ბოლომდე wins war აა, ასე თქვა. ჩემი პიროვნება მაჩვენებინა და ეხლა ეს მე ხوارს ცოდი ჩემი ხალხებს მოეწონებოდი თუ არ მოეწონებოდათ. მაგრამ ეს სრულად გათვითნობიერებული მქონდა რომ აა თუ არავის არ მოეწონები, ძალიან ბევრი ჰეიტი იქნება, ასე რომ გულთან არ მეიტანო და მართლა რაღაც პერიოდებში თავი თანაც ის ისრო იყო ხოლმე ჩაზე. მ ყოველ მონატილე იყვის რომ აი მე ჰეიტი გქონ რა ეს მე საერთოდ გულთან ახლოს არაფერი არ მეიტანია, ამიტომო, თავარია, ანუ ჩემი თავი მე ვიცოდი ვინ ვიყავე. აა შესაძლებობს ად მონეწლებს გაتصნობენ და კონდეთ კრიტიკა, მაგრამ ხა ესეთი კრიტიკა ხალხოს არ შეიძლება. აა პრაიმჰაუსსაც ᱠონდა ესეთი ის ცუდი მომენტი, აა რომ მონაწილეებსაც, აი შეიძლება გააკრიტიკო. არ მომწონს. ეხა იქ მაგალითად აი მომეწონა ესეთი, ჩემ კრიტერიუმებში ხა მე მაგალითად ხვარტი, რა ვიცი, რაღაცნაირი ბიჭები მომწონს ესე, ჩემ მე რომ მომეწონოს, მაგრამ აა იმაცავიათი გემონება გაქვთ ხო? შეიძლება გააკრედიტოთ. მე ეს არ მომეწონა, ესე თქვა, რადგან კონკურსში გამოდის. აა თქვა, რომ ამას ეს ჯობს, მაგრამ აი როგორც prime pause-იც ესე იყო ხოლმე. მონაწილებს ხოლან ზღავდნენ. ამას ასე თქვა, აი ეს ესეთია, ის ესეთია, აა დებილო დეგენერატორი, რა ვიცი, საშნელი სიტყვები ხო იყო, ხომ იყო. აა არ შეიძლება ადამიანებს აი ამ კუთხით ეს გაკრიტიკება აღარ არის, ეს არის უკვე დაბულინგება. ეს არის აი ძალიან ზუდად წარმოჩენა სხვა ადამიანის და კრიტიკა შეიძლება რაღაცა სამომწონს, თუ კონკურში გამოდის, ის არ მომწონს, მაგრამ აი ლანძღვა და ესეთი რაღაცები და აი ძალიან აბუჩადაგდება და რაღაც ესეთი არა რა. აა თან კიდე ადრე აა მე ეს რაღა როგორ აზრონება მქონდა, ისეთ რაღაც აზრონება, რაღაც შეხედულება რო ай витყოდი რომ ეს არ ვარгада და რაღაც და ეხა როგორია ეს მაგაც ყოველთვის სამყარო აქვს ყოველთვის თავისი ხედვა აქვს და ყველა ადამიანს თავისი სამყარო შეც თუ თავი ძალიან კარგი გონია და რატო უნდა დავანგრევთ ის სამყარო ანუ იყოს იმ სამყაროში მე ჩემს სამყაროში მგონია თავი ძალიან კარგი ვიღაცავებმა შეიძლება ზედაც არ შე მომხედონ ხო ეს ვინ არისო მაგრამ არ მაინტერესებს ანუ ყველა ჩვენ ჩვენი სამყარო უკავშა. მოდი რა ყველა ჩვენ ჩვენ სამყაროში ვიყოთ ძალიან კარგი, კარგაც და სხვა ხარაც გვეტყვის და როგორ გვეტყვის თითოე და არ ვექცეოთ ყურადღება. შეიძლება რა ჩემოディ ხოლმე ლაივი შეო ძალიან მოგვენატრეო, ძალიან მომენატრეო, ძალიან დიდი მადლობა მომენატრეო. ძალიან დიდი ხანია შამასურხავე, მო ძალიან დიდი ხანია. ხა ეხლა ზემინდო და კიდე მელაპარაკა და გუშინ რაღაც ერთი სიტუაცია მქონდა და ძალიან დავფიქრდი, აი, რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და თქვენი აზრის მაინტერესებს კომენტარებში დამიწერეთ, რომ ადამიანს შეეძლოს გადაцვეთილების მიღება. აი, ჩვენთვის არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. და მე რომ დავფიქრდი, რაღაც სამსახურიდან მოვიდე ის სახლში და როგორც იცით, დიდი გზაა და მაქანაში سوف ფიქრობ ხოლმე რაღაცებზე და აი ადამიანს როგორ შეიძლება შევაფასო რა აი თუნდაც მამაკაცზე გვერდით რო იყოს ვინმე როავარციო, ავარციო, ნუ წესი სიტყვა, აი ადამიანებს როგორ ვაფასებ რა. და გუშინ ერთ-ერთი კრიტერიუმი აღმოვაჩინე, რომ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, აკამდეც იყო უბრალოდ გუშინ რადგან ესეთ აა წავაწყდი, რომ ადამიანებს გადაწყვეტლებს მიღებად მოუგდება და არ შეუძლიათ იმდენად რაღაც შემზე იმოქმედა, რომ მეხუთე ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ყოფილა ზოგადად ხორებაში. აა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. აა, რომ გადაწყვეტილების მიღება ადამიან შეიძლება შეეძლოს და მოუკიდავთ, ახლა განგიმარტოთ რას გულისხმობ ამაში. აა და ქალებსაც შევეხები. აი, ცოტა გავცოლა მინდა ამ თემის. აა, ნახეთ, როგორ არის. აა, თუ მაგალითად სამი აი რააც ძალიან მნიშვნელობას რაuketebts ცხოვრებაში. აი მაგალითად ან პინა უნდა იყიტოთ, ან რაღაც ბიზნესი დაიწყოთ, ან ქვეყანად დატოვათ, ან ემიგრაციაში წახვიდეთ. აა ანუ შვლის გაჩენის გადაწყვეტება მიიღოთ. აი რააც ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი რა. ა რაცა ის თქვენ ცხოვებას აი ეს მნიშვნელოვანი ელფერს მისცემს თან რემისკზე მიდიხართ. თუ თქვენ ჩემი აზრით, თუ ადამიანს მარტო არ შეუძლია აი ამ ნიშნেলოვანი, ცხოვრებისეული მომენტების გადაწყვეტა, ცხოვრაში ძალიან გაუჭირდება და მე ძალიან სუსტ ადამიანად მოვიაზრებ. მეც მქონია ხოლმე ცხოვრაში ერთ წამით წვესავიღებ. ახლა გეტყვით რაတော့. მეც მქონია ცხოვრებაში ძალიან ხშირად მომენტი, როდესაც აი იმ დენად გამჭირვებია გადაწყვეტილების მიღება. ეს არ არის რომ მაგალთად ეს კაბა ვიყიდო თუ ეს კაბა ვიყიდო, ასეთ გადაწყვეტილებებს არ გეუბნებით, აი რაღაც ისეთიxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxxx თავი მიმტვრევია ხოლმე და რაღაც ღები რომ არტო შენს თავს უთმობდა რომ ფიქრობ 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 და აი რაღაც გადაцვეთლება რა უნდა მიიღო და ძალიან ხშირად მქონია ხოლმე რა აი ეხათქო რაღაც ადამიანი რომ იყოს თან რჩევა რომ ეკითხო ან რაღაც რა ეს თითქოს გადაцვეთილების მიღება შეгимსუბუქოს მქონია ასეთი მომენტი რომ მიფიქრია რომ კიდე იქნება და ვიღაც ადამიანთან მე საუბრა რაღაც უფრო აზრი ჩამომყალიბებოდა და უფრო მარტივად მე მეხო გადაწყვეტილებამ. აა მე რა ვიაზრე რომ ოდესაც ადამიანები ა ვიღაც ადამიანთან ერთად ან ოჯახის წევრები ან პარტნიორან იღებენ გადაწყვეტილებას უფრო მეტად უმარტივდებათ. ეხა რა უმარტივდებათ? რისკის აღება. აა რომ თუ მაგალითად ა ერთ რაღაც უნდა აირჩიოთ და რაღაც რისკი ახლავს, რაიმერო შეგეშალოთ, თითქოს ეს პასუხისგებლობის არიდება ხდება ხდება. ამიტომ ურჩევნიათ ადამიანებს ჩემი აზრით გადაწყვეტილების მიღების დროს ხმבתან ერთად ხმებით შემოიხიდონ და ხმבתან ერთად მიიღონ გადაწყვეტილებები. ხა რატო? იმიტომ რომ რა მეცუდირო დადგეს, მარტო შენი ბრალი არ არის. სხვისი ბრალიც არის. აი არt ყოფილია ესეთი სიტუაციები, რომ აი შეიძლება იმან რომ მithra რა მაგითო თორეს და თითქოს უფრო გიმსუბი ხდება მე რაღაც ცუდი შედეგი თუ დადგა. ანუ კარგი თუ დადგა, რა თქმა უნდა, ახლა ყველას გვინდა, რომ ვითომ ჩვენი სასიხო, ხო, დამსახურება, მაგრამ მე ადრე はい, ქალებზე რომ საუბრობდით, მე და ჩემი მეგობრები ჰა, და ქალების დამოუკიდებლობაზე და ი ზუსტად ის პერიოდები იყო რო რაღაც გადაწყვეტილებები უნდა მიმეღოთ და ძალიან ბევრს ფიქრობდით და რაღაცებს გონებაში ვაწყობდით აა მეუჭი დას კონტა დას კრამდე რო ქალებს რომლებსაც აი თუნდაც არ უნდათ და მოუკიდებლობა და ძალიან ბევრი ადამიანის მაგირად ხა იღებს გადაწყვეტილებას ერთგვარი რა ვიცი როგორ გითხრათ სიმსუბუქია მათთვის და პირიქით კარგია ძალიან ბევრი ადამიანისთვის ის რო თუნდაც იმ სტრესს რაც გადაწყვეტილების მიღებას ახლავს თან ა არ ატარებენ, იმიტომ რომ რეალურად ძალიან რთული არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება. და არის એમ ბევრი ადამიანები, ხალბატონები მაგალითად, რომლებიც აი მეუღლე იღებს მისაგვრად გადაწყვეტილებას, მაგალითად, ან ოჯახში დედამ აიღებს მისაგვრად გადაწყვეტილებას და არ აქვს ესეთი მნიშვნელოვანი რაც წვيرტი გადაწყვეტების მიღების მიღების დროს და შესაძლოა მე რომი ფიქრია ხო მაგრამ მე რამდენად გამჭირვებია რაღაც საერთოდ ამ მნიშვნელოვანის გადაწყვეტების მიღება და რამდენად სტრესული ყოფილა იმ მომენტში და რამდენად ესეთი რთული ანუ იმ დენადვე მარტევია ადამიანებისთვის ოდესაც ფაქტობრივად ხ ხები იღებენ ისმა макрот გადაწყვეტილებას აი მე მეფიქრე ხოლმე რომ აი რეკალებს რატო არੁੰდათ რომ იყვნენ დამოუკიდებლები რატო არੁੰდათ რომ მაგალთად იმუშაონ რატომ არੁੰდათ რომ ეს სრულად კაცის თანაცხრობი იყვნენ ანუ რატომ მე რომ მივედი დასკვნამდე რომ კომფორტია კომფორტია ეს რომ აი სხვა თითქოს გისაზრობს რაღაცებს აა და ამიტომ აი ამ კომფორტის დარგובה, ჩემამდე ძალიან ბევრ ადამიანს არ უნდა ხოლმე და ძალიან ბევრ ხალბატოს არ უნდა. ოღონდ ეს გაუთვიცნობიებლებლად ხდება. ანუ ვერ ხვდებიან რომ ესე სი არის, იმიტომ რომ თუ ახალცხოვრებას იწყვ, თუ დამოუკიდებელ ნაბიჯებს იწყვ და აი მარტო უნდა დაიწყო რაღაცების გაკეთება, გამოდის რომ აი ეს ტურტიც უნდა აიყო და რა მე ამ ტურტის აღება ძალიან ბევრ ადამიანს არ უნდა ხოლმე. ამიტომ ვისაც უნდა რომ მაგალითად თუ თავისუფლებაზე არის საუბარი, არის საউჩრებელი, რომ თავისუფლებაც ღიმას მოიაზრებს, არის საউჩრებელი, ყველა დამოუკიდებლად აკეთებს ყველაფერს, ისაც უნდა რომ სხვა უსასჯავდეს, რატომაც არა განოსასჯროს. მაგრამ აი მე პირადად აი მამაკაცს რომ დავიწყო ურთიერთობა და მივხვდი რომ გადაწყვეტილების მიღება მარტო არ შეუძლია, გამორეცხულია. вергава көрсელებული ერთობას. გუშინი მქონდა რაღაც მ дамსინა გუშინი, ну ეს კვირის განმავლობაში რაღაც სიტუაცია, სადაც შევხვდა რაღაც საქმის, საქმესთან დაკავშირებით. ადამიანები, ასე კი, мамаკაცები, რომელსაც თავი დაუგაიცნო, მე გონა რომ რაღაც მერ შესაძ ჩემ აი ვიზუალურად იფიქრე, რომ ეს ძალიან ისეთი წარმოსადეგი ადამიანია, მაგრამ ხალხო გადაწყვეტილებების მიღების დროს აა არ ვიცი, ყველა ოჯახის წევრი ჩართო. აი, აბსოლუტურად ყველა ოჯახის წევრი, დედა, მამა, ძმა, ბებია, ბაბუაი. ვერ მიიღო გადაწყვეტილება ადამიანმა. ვინეს უყურებდი მეთქი. და ეხა ჩემი პირდაპირობა რაც ვერ მოვიტმინე. პირდაპირ ვეკითხები ამ კაცს. ეხა, ღრაცები सुद्धा ჩემე ფასებს. მეც ვიცი რომ არასწორად ვუთხარი. რამდენი წлес ბძანდებით თქო, ვეკითხები. კიდე დედას ეკითხებით თქო? ანუ ხო, ძალიან სუდინდა თქומია, ხა ჩემი მხრიდან ვიცი, მაგრამ ვერ მოვიტმინე ხალხო. აი არ შემიძლია ჩემი ცოდება რაღაცა რო არ მოვიტმინო. ვერ მოვიტმინე ისე ვუთხარი. აი, ეს მაღაზიანებს, როდესაც мама კაც შედავ а, რომელსაც, ай, რაღაც წვრილმანებს გადაწყვეტებს, unary, არა აქვს, ვერ წარმოიდგენთ. ай ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ადამიანს რაღაცების გადაწყვეტებს. ай თუნდაც ელემენტარული, ай, რამე ისეთი ხო არ არის, ай, მანქანას რო ყიდულობენ. ან რაღაცა, ეს ხო არ არის ისეთი, რომ მანქანას რო ყიდულობ, აი, რამე ისეთი. ანუ ხო მანქანას ყიდულობ ხო ადამიანი? ай ჯომ იციან. აი ამას ვეტყვი ერთს მაკაცს もიყვანენ მერე მეორეს もიყვანენ მერე მესამეს もიყვანენ მერე ვიღაცასთან წავលენ ამას და გააკეთებენ იმას აი ვერ თואר შემიძლია აი თვითონ უნდა მიიღოს გადა მე სხვებს როეკითხები არ მქნა აი ეს ქნა ის ქნა ვიყიდო არ ვიყიდო სხვა რამე ესეთი რამე ძალიან რაღაცას კი საყვოდის მაგრამ აი ელემენტარულ რაღაცეებშიც არ შეუძლია ძალიან ბევრ ადამიანს გადაწყვეტების მიღება და გუშინ აი საფულო დაფიქფდი რომ ჰმ, გამორჩ ხული არის, აი პირთი არის ერთერთი სიძლიერი, სათა მე სიძლიერის ანიშნებელი არის ის, რომ ნიშნავდეს გადაწყვეტლების მეღების უნარი ხონდეს. და ძალიან ვაფასებ ყოველ იმ ადამიანს, ა ვინც მარტო თამა უკიტებლად იღებს ძალიან ნიშნავალ გადაწყვეტილებებს, იმიტომ რომ თუ rame შე შეგეშალა, ანუ შენ შენზე აი ღებ აი ამ ყველა ფერს там უფრო მალე გამოასწორებ. ანუ შეცდომას შენზე უნდა იყო. თან რა არ იყო ესეთ, აი რაღაცა თუ გაფუჭდა, აი მის სხვა რაღაცა სხვაზე გადაბრალება. პირიქითა, ჩემს ხრობაში რაღაცებს რო დაუკөрებიvar, რაც მეтат გავიაანალიზებ ხოლმე, რომ აი რაღაცა შემეშალა და ჩემი ბრალია. უფრო მეтат გამომდის ყველაფერი კარგად. აა და შესაძამსა თუ რაღაცა გადაწყვეტებას მე ვიღებ, მე შემეშლებ, მე ვისწავლი, მე წავიმწროვ სხويرს. მაგრამ სამომავლოდ უკეთეს რაღაცას გავაკეთებდა. აი 10 კაცთან რო ინაწილებ იმას და დედა, ბებია, ბაბუა ან თანამშრომლები რო არიან და აბა იმას გიქხois, იმას კი მოკლედ არ შემიძლია. აა და ასე იყო ყველაფრის საკუთარ თავზე აღება და არ ვიცეს რაတော့ იყოს. ეს მინდოდა მეთქვა გადაწყვეტელებასთან დაკავშირებით. აა ბამ მართალი ხარ ნამდვილად ანა მომენატრეო სუსტი ჩემი თავი მეზარებაო და სუსკაც რა აიტანსო ასეთი мамаკაცის შორსო მიყვარხარ ანა ხატი მეც მადლობა ანა საყვარელი ხარ მადლობა როგორ ხარ ანა მადლობა კარგად გამარჯობა გამარჯობა ანა მომენატრეო შაილავები როგორ ხარ რომ აი კარგად და ჩაგერთეთ ახლა ლაივში მომგენატრეთ აი ამ თემებზე მითხოთ რომ მესაუბრა თქვენთან ავა თქვენ მითხარით, თქვენ როგორ ხართ? და გაინტერესებთ. ჰმ. წითელი პასანურჩკების სად შეიძლება? რომელი წითელი პასანურჩკები? წითელი პასანურჩკები მაქვს? არ ვიცი. а როცი მაქვს თורה წითელი ბასანში კა თელკახაც მალო რაღაცები მაქვს მაგრამ ბასან ბასანოშკები არ ვიცი მაქვს თუ არა აა ა ნო შეგან ძალიან ბევრი ვისწავლე მართლა შემთხვის მაგალითად სტიმული ხარ ადამიანი ხარ რომ დიდი მადლობა კრისტალს და ეკრისტალი აი ეს така მოვაჩინა კრისტალი ა პაჩუჩებსო, მაღალ ზეზა პლატფორმით ინსტაზე ვნახეო. აა ხო, ექსშოვიძინას ზარაში. აა სოგადა ფეხსაცმელს როყიდულო, ხომა ძალიან მეორი მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი მაქვს. აა ფერადფერადი. აა და ზეერთად ვიც ხომა დაბღულის ფეხსაცმელებს, აი ზამთარში ყიდვა ეს ბასანოშკი, ბასანოშკი ყქია ხო. აი ერთი 4-5 ფეხსაცმელი ვიყიდე, ეგ წითელთან ერთად. ფასდაკლებაoverline იყო Zara-ში. იასამნისფერი წითელი, ვარდისფერი. და ეს ძალიან יפה შეგიძლიათ იყიდოთ ხომა Zara-ში საფხულეს ფეხსაცმელები ზამთრის セйл-ზე. რა გამოვა? ეხლა მე გვი ნამდავლ თავს დაკლებულ. ძალიან ამაზე კრისტალი ლიო, კრისტალზე ვაფენო ლიზიკო. ძალიან მომწონაო. კი, ძალიან ესეთი ტერფსა ჩვენ ძალიან ლამაზად. ხო, აა ზოგადად ჩაცმას რა შეხება, მე კი ძალიან მეური ტანსაცმელი მაქვს ასე. მ მაგრამ აა აი ხარ თან არ მაქვს, სულ მაბობ. ეგ ყოველგან ხალია ეგრე ამობს. აქვთ მაგრამ აბობან არ გვაქვსო. თავი არის, რომ სტილი გქონდეთ. აა და სტილის შექმნა, ანუ იცოდეთ რა სტილზე უნდა ჩაიცვათ. აა მე მაგალითად თუ ახალს მოაკურთხებოდით, აი რაიმე ესე რაც მოდაშია, ეგეთი რაღაცები არადროს არ მოცვია ხოლმე. აი, ჩემი სტილი მაქვს, რაც არ უნდა რა ვიცი, პოპულარული იყოს, ტრენდული იყოს, ყველას ეცვას, თუ არ მომეწონა, არ ჩავიცვამ. ანუ ეს მოდასაყველილი არ ვარ. ანუ მომწონს კარგად რომ მოცვია, მაგრამ აა არა ისე რომ აი ეს მოდაშია და უნდა ჩავიცვა და ეს კარგია და უნდა ჩავიცვა უბრალოდ რაღაცა ის ჩემი სტილი მაქვს და იმის და მიხედავთ ჩვითვამ ხოლმე. არც იმას არ უყურებს საერთოდ ნივთი რასაც ვიცვამ, ძვირადღირებულია თუ არა, შეიძლება ძალიან დაბალბიუჯეტიანი მეცვას რაღაც. შეიძლება რაღაც წავიデ და ძური გადავიხადო და ერთად კომბინაციაში იდეალურად გამოვიდეს. ამიტომ ან სასწაელს თუ თავარი არის სტილი კონდეს და აი artsprendeps aruaktsav khalkho quradgebas ai ra is ramatsvia da is ramatsvia i arli qebze arisros ar uqurab tauri mometsonos da tkuants gircheuts ro ai ragats ai stili sheiknats da m sheidzleba ro is modeli rats magalitats sqogan ai zara shi ro ragatsa mogetsonot magalitats ekhazara ara is zanis sheidzleba sqogan ragats msgavsinakhot m meotkhet fasat ავშენისტი ძალიან მომწონს. ყოველთვის ლამაზი ხარო. ძალიან დიდი მადლობა. გეთახმები ყოველდღიური შრომანი, უნარიაო, ეგეთი ადამიანების საქმეში ზოზინები მგონია და პესიმისტურად განწყობილები. დედას მეგობრებს არ ეკითხებიო, ვერ მივხვდი. ძალიან კარგი გემოვნებით ფავსა სტილის კარგი გაქვს და მოხდენაცო. ძალიან დიდი მადლობა. აა, باقي და რაზე გასაუბროთ? და გაინტერესებთ აა ანუ ხო, აა მე ვიმედოვნებ, რომ აი ამ თვეშითვის ბოლომდე დაλαგდები. აა როგორც მინდა, მ და დავიწყებ ჩემს ჩემIdeals განხორციელებას, იმიტომ რომ აი როგორ არის ესეთქალ ხო, აი სამსახურში რომ ხარ, თანანეთეშ რომა აქვს, აი მიდი, მოდი აა სხვა რაღაცებისგან წყდები. აი ძალიან მინდა რომ რაღაც აი ეს აი სამსახურეთს სამხელა დროს მართნაოს, ძალიან დიდ დროს მართმოს და აი შესაძაც გასაუბროდით ლაივების წინ რომ მინდა გავაკეთო, მინდა კიდევ მინდა რომ გავაკეთო უროდ აი რაღაც დრომ ჭirdება. რაგის ახაზე გიშდებიო. ეხა ეს უნდა გადავფარო ხალხო და აბა მერე თუ მოგეწონებათ, უნდა შეუკრიჭო. кристали, маჩენი ცოტა კარკატო, აი кристаლი. მმ, אני שבת קרוסיסונה בחלמו? שבת קורס ხო, მაგრამ ეხა დღეს სამ שבתს სამ שבתს רו დავისונה, მე שבת সুইמשავებ. მ ყოველ დღე ვარ ხოლმე ძირითადად שבת קורის קרდა. gadaqvateloba rom ve regebula parekitqebi dedas megoprebs to ara ar vekitqebi arts dedas arts megoprebs gadaqvatelobs migebis dros marto qoveltvis qoveltvis marto maks migebuli qolanaeri gadaqvateloba da pirikit redesats mag protsessshi vare ro ai ragats mishnelovanze ne gadaqvatelobis momenti mak mag dros pirikit ara usar vesaubrebi ro gadavtsvet mere uqe mouqvebi აი თვითონ პროცესში არავის არც ახლო მეგობრებს არც დედას თაფლს მარტო ანუ ეგეთი ხასიათი მაქვს. აი უკვე ჩამოყალიბებული თუ მაქვს უკვე რა როგორ ან რა და მე მე მოყვები. ერთი საქმე რააკეთო, უკეთესიაო. აა ხო ერთი საქმეა, უბრალოდ აა საქ სამსახური ხომ აქვს ადამიანს და სამსახურს გარეთ კიდევ არის რაღაცები, რაც კიდე რომ გავაკეთო, ხო? და სულ სამსახურის სამსახური, მ მაშინ გამოდის, რომ ის იდეები, რაც მინდა რომ გავაკეთო, გვერდზე დამრჩება. ა მე ორი არნანო ვერ მივხვდი. რას ვნანობ? მ მე რა ვნანობ ვინმეს რა არ ვუთხარი? პირიქით, რატარატან დავინანო? ვინმეს რომ დავეკითხო 1000 აძრი შემოდის. აი, რა ყოფილა სიტუაციები რომ რაღაც აი რაღაცა მოყვემ. აი, მაგალითად, ახლა პრიმიტიულად რა აი ეს ამ ჩიქის ყიბა მინდა, ეს ჩიქა ვიყიდო თუ სხვა ჩიქა ვიყიდო, ხო? აი, პირობითად. და ვიღაცა იმ დედა იქნება მეგობრები გეუბრები რაღაც ალტერნატივა რაღაც საქმე უნდა გააკეთო აი ეს ესე რო იყოს ესე რო იყოს და მე იმდანაც ყველაფერზე მარტო ხოლმეა ფიქრი და ანუ აწონ დაწონილი რომ მეგობარი იქნება თუ დედაა შეიძლება თუ ვინც არ უნდა იყოს თუ ახლო ადამიანი რა ვარიანტსაც მთავაზობს ის უკვე განხილული მაქვს გონებაში და შესაბამისად პირიქით არ მომწონს რომ რაღაცას მეუბნებიან ანუ იმდანად ფიქრი ვიცი ესე ვთქვათ ფიქრი მიყوارს რომ მარტო მერჩვნია ყოველთვის აწონდაწონოა და მე მე გადაწყვეტლებს უკვე გასაჯაროვება. აი თუ იმ მომენტში ვიღაცას საუბარი დაუწე აი რას რა ალტერნატივებსაც მთავაზობენ, ან მაგალითად რა რისკებსაც მთავაზობს, ან რას, აი ის უკვე რა ნაფიქრი მაქვს. მე აი პირეხით მეზარება ხოლმე რა ეგრე, მაგდროის განხელა და მმ როგორც რა პირეხით მაღაზიანებს ა უკვე დაფიქსს რა, კიდე ხელახლა მეუბნებია. кайხარო მივიღე პასუხიო. აა კი, კი, მართალი ხარო, მე უფრო მ რომ ਔრევე აზრები რამდენი ადამიანიცა იმდენია ზერდაში ხდებ ამიტომ რა ჩვენ კიდე და რასაც კრანახობს გულ და ტვინი ის უნდა გააკეთო და მე ბოლოს უკვე მიღებულ გადაწყვეტილება გასნა შეხებს რა თქმა უნდა. მ მეც ასემ გონია, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. მარტო კარგად აწონ დაწონო და აა ისე რასაც დავკويرობი, ვარ ძალიან ბევრ ადამიანს ფიქრი არ უყვარს. აა და ხათაშორის საქმე და რუტინა აა ადამიანს ართმევს ფიქრის საშუალებას. აა ყოველა სიტუაციები, რომ აი თელი თვე ისეთი მქონია ხალხო, აა აი რა ვიცი გადაბენაზე რო ხარ სულ სულ მუდამა ესეთ საქმეში რო ხარ რაღაცას რო აკეთებ და მე მეფიქი რომ დავფიქრ მოთქო ანუ ფიქრი საერთოდ აღარ გაკ ხო სამსახურში რო ხარ აი რაღაცას რო აკეთებ ან ხელსაქმეს აკეთე რაღაცაში რო ხარ ჩართული ადამიანი რაღაც საკითხთან დაკავშირებით ესა ვერ ფიქრობს იმი პროცესში რაღაცაში ჩართული ხო ხო ხა ჩვენ კი ყოველთვის მუდამ ფიქრობთ მაგრამ ფიქრსაც ხო გააჩნია ხა სამსახურში რო ხარ სამსახურზე გეფიქრება რაღაც სხვაგარა ხარ სხვა რაღაცაზე გეფიქრება და აი რაც იდეო რაღაცებზე ახახავერ ფიქრობ. მოდესწრუტინაში ხარ chartuli და მ რეალურად ჩვენთვის ფიქრისთვის ადამიანმა ძრო ყოველთვის უნდა დაიტოვოს, ანუ საერთოდ ის ფიქრისთვის რაღაც საკუთარ თავთან დარჩენისთვის რა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არ და ყოველდღე ძალიან ბევრი კითხვა შემოსულა ხოლმე. აი Prime House-ის რომიგერო ანა როგორ ხარ ესეც რაღაც აი საკუთარ თავთან დარჩენა არის ჩემი აზრით ადამიანისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ საკუთარ თავს ადამიანო მის ისი უნარირო მარტო დარჩეს, იფიქროს და გაიცნოს საკუთარი თავი. რაღაცებს ჩაუღrmავდეს. ძალიან ბევრი თია სახლსიც არის ხო, რომელსაც უბრალოდ არა აქვს იმის საშუალება, რომ საკუთარ თავს დრო დაუთმოს, შეილებს. ხედავენ, მერს საკუთარ თავს და art vizualurat da iski ara ro zogo kalbatons imisi dro ara aks ro ai vizualurat da utmos sakutar taws dro ai makeaj ga igetos mozots rigzes da ese shemdeg da agarapers arvamob ai ubelod ro da jetes m ta ubelod i fikros da orive zalyani mishvelovani aris khalkho ai zalyani mishvelovani aris rom ragatsa periodebi gamuathavisuflot rom tken tawsdan marto da jetet da ubelod i fikrot а реально это определённо много карт, а დღეს საღამოს გნახეთ. მადლობა. рутина, როგორ მეзиждებлась, ол სხვა, სხვა რაღაც გინდა, welapers, რომ welapers, რომ მეღო გამოצდილება. Хочу бы какой-нибудь обсудить с хворебаши, раз эти вos принципах жидeba. а, нахет кристалс, როგორ чамодатам. ჩამოძინათ, ხო და არ ჩამოძინები. მოკლედ, მეგობრებო. აა, ნორმალურად, ნორმალურად. თამთამ. ვალენტინი აფრინო, ვალენტინი სად ვაფრინო. არ მყავს ვალენტინი. თხופებიوارს, დიაკოტი. აა და არც ეს არ აღმეში ნიშნა ხალხი ვალენტინების დរសასწავლი და. მოკლედ, ახლა წავედი, დაგემშვიდობებით. აა ცოტა ქე საუბრეთ. აა ეხა ჩემ თავს უნდა მივცე პირობა, რომ კვირაში 1-2 ჯერ აუცილებლად ჩაგერთოთ ხოლმე, გასაუბრეთ ხოლმე. აა მოგეფეროთ. იმიტომ რომ მართლა ი სამ რუტინაც ამ დროს გვართავს. აბანდროებით ბედნიერად